ახლა ვისაუბროთ მშობლის მონაწილეობაზე გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ზოგადი განათლების შესახებ კანონი მშობელს უფლებას ანიჭებს მონაწილეობა მიიღოს მისი შვილის შესახებ გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ამისთვის სკოლაში არსებობს სამეურვეო საბჭო, რომელიც პედაგოგების და მოსწავლეების გარდა მშობლებისგანაც შედგება და აი ამ საბჭოში შემავალი მშობლები არიან დანარჩენი მშობლების ხმა და წარმომადგენლობა. მათი მოვალეობაა, რომ დირექციამდე მიიტანოს ნებისმიერი მშობლის თუ ბავშვის ნებისმიერი საჭიროება. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას სრულად, რომ მშობლები მხოლოდ მათი მეძე უნდა იყვნენ და არ მოახდინონ მაგალითად მონიტორინგი ან რეაგირება იმაზე, თუ რა ხდება სკოლაში. მით უმეტეს, რომ ჩვენს რეალობაში სამეურვეო საბჭო თითქმის ვერსა დასრულებს დაკისრებულ მოვალეობას და ფიქტიური ხასიათი აქვს, რაც საყოველთაოდ არის ცნობილი. რა უნდა ვქნათ დღეს, ვიდრე სისტემა გახდება უფრო დემოკრატიული? ყველაფერი ზემოთქმულის გათვალისწინებით, საჭიროა მშობლებმა მეტი ყურადღება გამოვიჩინოთ შვილების სასკოლო ცხოვრების მიმართ. შევძლოთ თანამოაზრეების მოძიება, სკოლის თანამშრომლებთან სწორი კომუნიკაცია, რაც ერთის მხრივ ბავშვის ინტერესების შეუპოვარ დაცვას გულისხმობს და მეორეს მხრივ ყველაფრის თავაზიანად გაკეთებას. რა უნდა გააკეთოს სკოლა, ხო, იმისთვის, რომ ეს მიზანი იყოს მიღწეული. საჭიროა შექმნას არა ფიქტიური, არამედ რეალურად დემოკრატიული გარემო, სადაც მშობელს შესაძლებლობა ექნება გამოხატოს თავისი აზრი. იმუშაოს არსებული გარემოს გაუმჯობესებისთვის და რაც მთავარია ამის გამო არ გახდეს გაკიცხვის და განსჯის სუბიექტი, როგორც აიძახიან ხოლმე ვთქვათ ინტრიგანი მშობელი, არ დაერქვას ეს სახელი და შეკითხვების დასმა იყოს ლეგიტიმური სკოლაში. მშობელთა ჩართულობის წახალისებისთვის სკოლას შეუძლია რომ დაგეგმოს მათი რეგულარული გამოკითხვები. შეისწავლოს მშობლების დამოკიდებულებები, მონაწილეობის შესაძლებლობები, რათა თითოეულ სკოლაში შეიქმნას გარემო, რომელიც ხელს შეუწყობს გადაწყვეტილების მიღების პროცესში მშობელთა მონაწილეობას. ეს პროცესი თავისთავად ვერ გაიმართება. ამისთვის უნდა გავისარჯოთ პირველ რიგში სკოლები, იმიტომ რომ ისინი არიან პროაქტიურები, ამ პროცესში უნდა იყვნენ პროაქტიურები და შემდეგ უკვე მშობლებმაც უნდა გავიაზროთ, რამხელა როლი გვაქვს ჩვენი შვილების განათლების პროცესში.